კოტისთვის მაქვს პატარა გამოწვევა, ვნახოთ ვინ უკეთესად გავაკეთებთ. გვაქვს სხვადასხვა ფერი. და გვაქვს ოთხი ინსპირაციის ფოტო, რომლის მიხედვითაც უნდა გავაკეთოთ. ვინც უფრო უკეთესად გავაკეთებთ და ამას თქვენ დაადგენთ კომენტარებში, ის იქნება გამარჯვებული. შევთანხმდით? დილ. დავიწყოთ პატარა კვატათი. იხვი. კვატა არა. ოკეი. იხვი რანაირად არის კვატია. სისწრაფეზე რო ყოფილიყო ეს ჩელენჯი, აუცილებლად კოტე მომიგებდა. იმიტომ რომ ერთი 10 წუთით ადრე მორჩა. შენი უფრო მსუქანია. და ჩემი მოკლე. და თვალები თავზე აქვს შენსაც. შენი იხვია და ჩემი კვატა. შემდეგისთვის მზად ხარ? გოჭი. ბავშვებო, თეთრი და წითელი შერევით წარმოიქნება ვარდისფერი. ბავშვობის მერე პლასტელინთან შეხება არ მქონდა. არანაირი. კვატას თვალებზე მეტძინება. ესეთი აი. თქვი როგორი გოჭი გამოგივიდა? ბოროტი. რატო? რავი, რაღაც ერთი ყურება. პაწუკა გამოგივიდა ძალიან. ერთი ყური დიდი აქვს, ერთი პატარა რატო? საყვარელი გამოგივიდა ძალიან. შემდეგი უნდა გავაკეთოთ ბზიკი. ბზიკი ძალიან რთული აღმოჩნდა. წარბები რატო გავუკეთე? ბოლო დავალება, პატარა მატლი. ძალიან სახალისო გამოწვევაა და მაინტერესებს თქვენც თუ გააკეთებთ, მომნიშნეთ აუცილებლად ვნახავ. ვა, რა ლამაზი ფოთოლი გამოგივიდა, მოჭმული რატო არა აქვს? არ უჭამია. რას შეჭამდა შენ რა სახე აქვს? რა და შია.